ანაბეჭდები უნდა მოხდეს, შედარება უნდა მოხდეს ჩვენ ბაზასთან, ანუ ამისათვის საჭიროა რომ დაიწყოს საქმე, ანუ აღიძრა საქმე, რომელიც სამწუხაროდ გაურკვეველი მიზეზების გამო თებერვალში არ აღძრა პროკურატურა, იმიტომ რომ საკმარისი საფუძველი ჰქონდათ, მათ როცა მე დამკითხეს ამ ჩემი პარლამენტში გამოცდის მერე დამკითხეს ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვეს რომ არაფერი აქ ესე ვთქვათ საინტერესო საქმის ნაწილში არ არის და შესაბამისად არ აღძრეს ეს საკითხი და ეს საქმე. გარდა ანაბეჭდებისა, რომელიც ძალიან უხვად არის ამ წერილზე და კიდევ ვიმეორებ, უნდა მოხდეს დადარება ჩვენი კანონმდებლობის და ჩვენი ორგანოების მიერ უნდა მოხდეს ამ შედარება. არის კიდე ლინგვისტიკური ანალიზი მიმდინარეობს და მთელი ამ პროცესის გაანალიზება, რამე თუ საკმაოდ კომპლექსური თემაა ეს ყველაფერი და დანარჩენს ალბათ ჩვენი ადვოკატები უფრო დეტალურად გეტყვით.